პოლიტიკური თოქშოუ თავისუფალი სექტორის მორიგი გადაცემის სტუმარი პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის რეგიონის თავმჯდომარე გოგი წულაია იყო. Პოლიტიკოსმა წამყვანის დასმული კითხვების შესაბამისად მიმოიხილა ქვეყანაში არსებული პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური ვითარება და თავისი შეხედულებები გამოხატა. Მისი თქმით, ამომრჩეველს უფლება აქვს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მიმდინარე შეხვედრების ყველა დეტალი იცოდეს ამომრჩეველმა. გოგი წულაიამ ნატოსა და ევროკავშირთან ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის შესახებაც ისაუბრა. ქვეყანა არის ამ წუთას კრიზისში. ქვეყანა არის პოლიტიკურ კრიზისში, ქვეყანა ეკონომიკურ კრიზისში, სოციალურ კრიზისში, კორონა კრიზისში, დემოგრაფიულ კრიზისში, რა ვიცი, ეკოლოგიურ კრიზისში. თურამე შეიძლება ითქვას კრიზისიაო, ყველანაირი კრიზისი არსებობს ამ ქვეყანაში. Და როდესაც ქვეყანა არის კრიზისში, მისი დაძლევა მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია ლეგიტიმურ და ძლიერ პარლამენტს და ძლიერ ხელისუფლებას, რომელსაც მაღალი ხარისხის ლეგიტიმაცია გააჩნია, ანუ მაღალი ხარისხის დობა გააჩნია მოსახლეობიდან. იმიტომ რომ ყველანაირი კრიზისის დაძლევა ხდება არაპოპულარულ ნაბიჯების გადადგმით. Და ეს ასე ადვილი არაა, ხო? კრიზისი რომ დაძლიო, უნდა გადადგა არაპოპულარული ძალიან ბევრი ნაბიჯები, რომელიც წლების შემდეგ მეიტანს, თვეების შემდეგ მეიტანს შედეგებს და არ იქნება ის ყისიერი, თქვა, გადადიეს ნაბიჯი და ბახტა მეორე დილას გათენდა ბედნიერება.